მისი ნაბიჯები. კონკრეტული ნაბიჯები რა იქნება? ძალიან ბევრს ფიქრობს ნაბიჯებთან დაკავშირებით, მაგრამ ნაბიჯები ჯერ არ ექნება ისეთი გადაწყვეტილების წინაშე დგას. რთულია ურთიერთობა, შეიძლება არჩევანიც კი ქონდეს და არ იყოს მარტო ურთიერთობაში, ანუ მესამე ფაქტორებიც იყოს და ზუსტად ეს არის, რომ სწორ ნაბიჯებს ეს ადამიანი არ დგამს და ვერ დგამს ვერანაირად და აქ არის ის ემოციური წნეხი, რის გამოც კიდევ უფრო და უფრო იგრუზება ადამიანი თქვენს მიმართ, რა თქმა უნდა, ეს ურთიერთობა განწირულია მაინც გამცდებისკენ. არ ვიცი რამდენად მარტივი იქნება მის ჩაბარება, მაგრამ კრიზისი მოსალოდნელია და ძალიან რთული პერიოდი ელოდება პიროვნებას, ზოგადად მის ცხოვრებაშიც, პირად ვგულისხმობ და თქვენთანაც. ამიტომ თუ რამეს ელოდებით, ჯერჯერობით ნუ გექნებათ მოლოდინი და ბევრი ენერგია უნდა ხარჯავთ მისთვის, რადგანაც ყველაფერს აქვს თავის დრო, როდესაც ის იქნება მზად, აუცილებლად გააკეთებს გადამწყვეტ ნაბიჯს, ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, რაღაც გრანდიოზული, მაგრამ ის აუცილებლად მიიღებს გადაწყვეტილებას და დიდი ლოდინის შემდეგ, რა თქმა უნდა, თქვენ მიიღებთ პასუხს, ღირდა თუ არა ეს ადამიანი ლოდინად და საერთოდ რამდენად კარგად გრძნობ თავს და როგორი სიყვარული გინდა, როგორც შენ წარმოგიდგენია, ისეთი თუ როგორიც არის დღეს, დღევანდელ ენერგიებში. აქ კიდე ძალიან მძაფრად ჩანს ორი ურთიერთობა. ნუ გადაყვებით დიდად ამ ადამიანის ნაბიჯებს და მოლოდინებს, რადგანაც თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ უკეთესი ნორმალური ურთიერთობა, სადაც იქნებით კარგად და ბედნიერად. მაგრამ თუ მაგალითად თქვენ ხართ ოთხკუთხედში, ცალ-ცალკე ურთიერთობებში, ჯობია დარჩეთ იქ, სადაც ხართ. ამ ეტაპისთვის ეს ყველაზე ლოგიკური გადაწყვეტილება იქნება თქვენი მხრიდან, ორივეს მხრიდან.